შემოგვიერთ და ზღვისუბანში მდებარე ბიჭვინთის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი დავით კონჯარია. გილომშვიდობის ამ დავით, დიდი მადლობა მობრძანებისთვის და გილოცავთ დღევანდელ დღეს. მრავალს დაესწარით და ყველას გილოცავთ თავთან მოციქულთა, ყოვლადკებულთა, პეტრეს და პავლეს დღესასწაულს, მოციქულების დღესასწაულს, რომელიც ხვალ არის ასევე და ფარაოდნენ და გვეწეოდნენ და მათი ლოცვით ღმერთმა მოსცეს სოფელს სამშვიდობა და სულთა ჩვენთა დიდი წყალობა. დიდი მადლობა. სწორედ ეს არის დღეს ჩვენი სასაუბრო თემა. ვიდრე გავიხსენებდეთ ისტორიას, თუ ვინ იყვნენ პეტრე და პავლე, დავიწყოთ სწორედ ამით, თავთან მოციქული, ასე უწოდებთ პეტრესა და პავლეს. რატომ იყვნენ ისინი გამორჩეული, რა ნიშნით გამოვარჩევთ მათ განსაკუთრებით და გვიყვარს ისინი? დიახ, ისინი იწოდებიან მოციქულთა თავებად და იწოდებიან იმ ნიშნით, რომ ყველაზე მეტად დაშვნენ, როგორც სახურებითი თვალსაზრისით, ასევე ჭირთათმენით და ასევე ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ ისინი გამოირჩეოდნენ განსაკუთრებული სინანულით. მაცხოვარს, როდესაც მოწაფეები ფიქრობდნენ, თუ ვინ იყო მოციქულთა შორის აღმატებული, მაცხოვარი ესეც სიტყვებს ეუბნება, რომ ვისაც უნდაო თქვენ შორის დიდყოფაო, იყოს ყოველთა მსახურიო. და პირველობა ვისაც სურსო, ანუ წინამძღვრობა, ყოველთა მონა იყოსო ესო. და აი ამ ნიშნით, აი ამ მსახურებით ყველაზე მეტი ჭირი დაითმინეს მათ და აი ეკლესია მათ განადიდებს, როგორც მაცხოვართან ყოფს განსაკუთრებულ მოციქულებს, თუმცა ყველა მოციქული რა თქმა უნდა დაშვრა და მათი ღვაწლი აღმატებულია და მათ დაარსეს დედამიწაზე ქრისტეს ეკლესია, განავრცეს ის მთელ სამყაროში და ისინი იწოდებიან სამყაროს თავებად, ეს 12-ვე მოციქული. აი პეტრე მოციქული განსაკუთრებულად გამოირჩეოდა იმითაც, რომ მას ჰქონდა სინანული მისი ცხოვრებაში გავლილი ეპიზოდებისა გამო და ჩვენ ვიცით, რომ ის იყო მეთევზე და მისმა ძმამ ანდრიამ იყო რა იოანე ნათლისმცემლის მოწაფე, იოანე მოციქულთან ერთად გაიგონა იოანე ნათლისმცემლის სიტყვები: აჰა ტარიგი ღვთისაო, აღმხმელი ცოდვათა სოფლისათა. და აი ამ სიტყვების გამგონი ანდრია შეუდგა მაცხოვარს და შემდგომ მისი ძმა პეტრეც მიიყვანა: მე პოვე მესიაო, უთხრა. და თქვენ მოგეხსენებათ, როდესაც მაცხოვარი დადიოდა და ქადაგებდა, მის გარშემო უამრავი ადამიანი ტრიალებდა და ზოგჯერ იმდენად მოუხერხებელი იყო ამ ადამიანი, გარსულიდნენ მაცხოვარს, ძალიან ბევრი ადამიანი იყო და მაცხოვარიც გენესარეთის ტბასთან მივა და სიმონს, რომელსაც პეტრეს, რომელსაც ადრე სიმონი ერქვა, მის ნავში ჩაჯდება და ეტყვის, რომ ცოტა ნავი შეეწია ტბაში. და აიქიდან დაუწყებს ადამიანებს ქადაგებას და როცა მორჩება ქადაგებას, ეტყვის, რომ გასულიყო ზღვაში იაკობთან, იოანესთან ერთად იყო მაშინ მამამისთან ერთად და ესე იგი ბადე ისევ ჩაეგდოდა. პეტრე მოციქულმა მთელი ღამე იყო დამაშრალი აი ამ თევზაობით და თევზი ვერ დაიჭირეს. და თქვენ მოგეხსენებათ, რომ ოდესაც აი თუ გეთევზავიათ, როგორ არის ადამიანი აი თევზაობის დროს, როცა თევზი არ ვერ იჭერს, ალბათ ლოცულობს მაშინ და ესე იგი მთელი ღამე ლოცულობდა კიდევაც პეტრე მოციქული განსაკუთრებულად და ეტყვის ესეთ სიტყვებს უფალს, რომ აი მას ძალიან კარგად ესმოდა თევზაობის და ესე ვთქვათ პროფესიონალი იყო და მთელი ღამე ვერ დავიჭირეო, მაგრამ შენი სიტყვისაებრო უფალო, ამას გავაკეთებო და ჩააგდებს რა თქმა უნდა ბადეს და იმდენი თევზი ამოა, რომ მეორე ნავსაც დაუძახებენ და ეს აივსება თევზებით, ეს ნავები ლამის იყო, ჩავარდნენ ეს ნავები აი სიმრავლის და სიმძიმისა გამო. და აი ამის შემხედვარე შეძწუნებული წწოლაში აკანკალდება ეს პეტრე მოციქული, ფეხებში ჩაუვარდება მაცხოვარს და ეტყვის, რომ განვე ჩემგან უფალო, რამეთუ კაცი ცოდვილი ვარ მე. მას ჰქონდა, პეტრე მოციქულს ჰქონდა განცდა საკუთარი ცოდვებისა და აი ეს არის ჭეშმარიტად, ესე იგი გამოცხადება უფლისა და როდესაც აი შედეგი გამოცხადების არის, რომ ადამიანი ხედავს თავის უძლურებას, თავის ნაკლულიანებას, თავის სისუსტეს. აი ხშირად გვესმის ხოლმე, რომ აი ეს გამომეცხადა, ის გამომეცხადა, აი ჭეშმარიტი გამოცხადების ღირსი შეიქმნა პეტრე მოციქული და ქმედება არის სინანული, ქმედება არის უღირსების შეგრძნება,
აი ეს არის ჭეშმარიტად გამოცხადების შედეგი ადამიანის ესე იგი სულიერი ქმედებისა და არა ის რომ ადამიანმა განიდიდოს თავი და აი ყოველას მოსდოს რომ აი ესე მემართება მე და ესე აი ეს ყოველთვის მნიშვნელოვანია ხომ ბუნებრივი რა თქმა უნდა ადამიანის თანდევი იყოს დიახ თანდევი იყოს და იგივე შემდგომ ცხოვრებაში და პავლე მოციქულშიც იგივეა იგივე შეხედავთ როდესაც და შეუდგნენ აი ამის შემდგომ რა თქმა უნდა პეტრე ანდრია ივანი იაკობი მათ ხوار შეუდგებიან და მას დაყვებიან ყველგან და ერთხელაც ესეთ კითხვას დაუსვამს მაცხოვარი მოციქულებს რომ რას ამბობენო ჩემზეო ადამიანებიო და მოციქულები ეტყვიან რომ ზოგი ამბობსო რომ შენო ხარო იერემია წინასწარმეტყველი ზოგი ელიაო ზოგი სხვა წინასწარმეტყველთაგანიო და თქვენ ვინ გონიე მე ვახ ყოველას ეკითხება და პეტრე ყოველას სახელით გასცემს პასუხს შენ ხარ ქრისტე ძე ღვთისა ცოცხალი ღმერთის ძე ხარო შენო და შეაქებს მაცხოვარი პეტრე მოციქულს ეს შენ თავი შენი თავით არ გითქვიაო მამამან ჩემთან ზეცათამან გამოგიცხადაო შენ და შენ ხარ კლდე აი ამ სიტყვაზე არის დაფუძნებული მაცხოვრის ღვთაებრივი ბუნების აღიარებაზე და მის მამის ძეობაზე არის დაფუძნებული რა თქმა უნდა ეკლესია და შენ ხარ კლდე და ამ კლდესაზე და აღვაშენო ეკლესიაი ჩემი და ბჭენი ჯუჯუხეთისანი ვერ ერდიან მას ანუ ამ სარწმუნოებაზე არის დაფუძნებული და არა როგორც ლათინები განმარტავენ რომ პეტრე მოციქულზე არის დაფუძნებული რადგანაც ხუთ წუთშივე იქვე როდესაც მაცხოვარი ამბობს რომ ის ჯვარს უნდა ეცვას პეტრე ეუნება რომ ნუ იყოფინ უფალო და ეუნება განვე ჩემგან სატანაო აი ესე იგი პეტრეზე კი არ არის დაფუძნებული არამედ იმ რწმენაზე რომელიც გამოთქვა იმ დროს პეტრე მოციქულმა და აი ესეთ მოღვაწეობაში იყვნენ დაყვებოდნენ რა თქმა უნდა მაცხოვარს განსაკუთრებული არის პეტრე მოციქულის ცხოვრებაში ის ეპიზოდი როდესაც ჯვარცმის წინ მაცხოვარი ბრძანებს რომ ადრესო ამღამესო მე შემიპყრობენო და თქვენ ყველანი გაიქცევითო ჩემგანო და პეტრე მოციქული მგზნებარე არის საოცარი სარწმუნოებაში და ესეთ სიტყვებს ეუნება რომელშიც ამპარტავნებაც არის რა თქმა უნდა და მაცხოვარი ასეთ რამეს ეუნება ყველანი გაიქცევი და ის ეუნება ყველაც რომ დაპყოლდესო არასადა უარყო შენო და აი წარმოიდგინეთ რომ მაცხოვარ მოუთხრა ეს მოხდება და პეტრე ეუნება მე არავითარ შემთხვევაში არ ვარკობა შენო და შეხედავს პეტრე და პეტრეო ქათმის ხმობამდე სამგზის ვარ მყოფო მეო და მართლაც 30 ვერცხლად გაყიდულ ქრისტეს შეიპყრობენ მას წაიყვანენ ბუდემთავარ კაიაფას ეზოში დასაკითხად მერე საწამებლად და აი ამ დროს მარტო პეტრე და იოანე გაბედავენ იმ ეზოში შესვლას და ადამიანები იცნობენ პეტრე მოციქულს და ესეც იყო მათთანო და უარყოფს პეტრე მოციქული არ ყოფილა რომ მე ვარ და მე ამბობ საერთოდ არ ვიცნობო და ის სამგზის უარყოფს და ამ უარყოფაში ფაქტიურად მან უარყო მოციქულობაც და აი ამ ეს მესამეჯერაც რო თქვა ქათამმა იყივლა და მაცხოვარი ახლოს არის მასთან და თვალს გაუსწორებს პეტრეს და პეტრეს გაახსენდება სიტყვები და ტირილით გავა ესე იგი აი განშორდება იქაურობას და შემდგომა დაღდგომისა ესე იგი მოუწოდებს პეტრე მოციქულს სამგზის მოციქულობაში რომელიც მონანული იყო და მთელი ცხოვრება შემდგომ გლოვობდა აი ამ მის მიერ ჩადენილ ესე ვთქვათ უარყოფას და ეუნება რომ გიყვარმია უფრო სამაცა ჰეუფალო შენ იცი რამე თუ მიყვარ შენ მიყვარხარო შენო და დამწცენ ცხოვარნი ჩემნიო სამგზის ეუნება მაცხოვარი და სამგზის ესე იგი აღიყვანს მოციქულთა ხარისხში სამგზის უარყოფელ პეტრეს სამგზის ასე ვთქვათ მოუწოდებს მოციქულობაში და შემდგომად ესე იგი ჩვენ ვიცით რომ როგორ დაშრა პეტრე მოციქული მან დაარსა ის გადაგებდა ესპანეთშიც ბრიტანეთშიც მცირე აზიაში ასევე რომში დაარსა ეკლესია და აი რომში განამტკიცებდა რა ქრისტიანებს პეტრე მოციქული ნერონის დროს რომელიც გამოირჩეოდა იყო საშინელი მდევნელი ქრისტიანობისა რომის იმპერატორი ქრისტიანებმა აუწყეს რომ ის განშორებულიყო ესე იგი რომის ეკლესიას რომს რადგანაც მოახლო მას აუცილებლად დაიჭერდნენ და აუცილებლად მოკლავდნენ და რადგანაც ჭირდებოდა ეკლესიას შეერკიდა პეტრე მოციქულის ესე ვთქვათ ხელმძღვანელობა და
პეტრე წავანა და როდესაც გადის რომიდან მა ისხედავს ესეთ ხილვას რომ მაცხოვარი მოდის ჯვარი მოაქვს ვეჭზე გადებული აქვს ჯვარი და ვიდრე ხვალ უფალო და ჯვარს უნდა ვეცვა რომშიო და რო გაიხედება და გაიაზრებს და შეხედავს აღარ არის ამაღლებული არის მაცხოვარი და მიხვდება რომ მისი ჯვარცმის ჟამია მოახლოვებული და შევა და ისე მძნებარე დაიწყებს ქადაგებას და მე შემდგომად შეიპყრობენ მას და როდესაც ჯვარზე უნდა გააკრან ესე იგი ის თხოვს რომ ჩემი მოძღვარებით არ გამაკრათო თავდაპირად დამაკარითო მე და ესე იგი ბოლო წუთამდე ქადაგებდა და შემდგომად აღესრულება და მარკოს მახარობელი გამოითხოვს მის სხეულს და გამოკვეთილ მისთვის გამზადებული თავისთვის ჰქონდა გამზადებული აკლდამა აი ამ აკლდამაში დიდ პატივში როგორც არის ღვინით და რძით განბანს მის სხეულს და თაფლით სავსე ჭურჭელში ჩაასვენებს და დააბრძანებს აი ესე იგი აი ამ აკლდამაში და განსაკუთრებული არის რა თქმა უნდა პეტრე მოციქულის ღვაწლი და რომში არის დასვენებული ასევე საინტერესო არის რომ პეტრე მოციქულს სასწაულებრივი ხილვით ეუწყა წარმართა შორის ქადაგებისკენ მოუწოდა უფალმა წარმართებში საქადაგებლად და აი ეს სასწაულებრივად ეუწყა პეტრე მოციქულს და კორნელიოსის ოჯახი ასისტავის ოჯახი მთელი სახლიული მონათლა და მანიხილა სულიწმინდა გადმოსული წარმართებზეც და რა თქმა უნდა აი ესეთი ამის შემდგომ წარმართებშიც რა თქმა უნდა მრავლად იყო ქადაგება ამ წარმართამ ქადაგებელი კიდე იყო განსაკუთრებულად პავლე მოციქული რომელიც იყო ისრაელთაგანი ბენიამინის ტომიდან გახლდა და ის იყო განსწავლული რომის მოქალაქე კილიკიის ქალაქ ტარსუში დაიბადა და იქ მიიღო პირველდაწყებითი განათლება და რჯულში რომ განმტკიცებულიყო წავიდა იერუსალიმში და მაშინ ცნობილ განთქმულ რაბინს გამალიელს დაემოწაფა და როგორც აღწერ შემდგომ მის ფეხებქვეშ ვარო აღზდილიო და მიიღო სრული რჩულის განათლება ფარისეველი და რომელიც დევნიდა ეკლესიას იყო საშინლად მდევნელი და თვითონ აღწეს რომ ვიდრე სიკტილამდეო დევნიდიო და სტეფანე მოციქულს როცა ქოლავდნენ ის იყო ტანსაცმელების მცველი ვინც მას ქოლავდა და როდესაც დევნა დაიწყო იერუსალიმში მორწმუნეებზე მორწმუნეები განიბნინეს სხვადასხვა ქალაქებში და გარკვეული ნაწილი დამასკოში წავიდა და ამის შესახებ იცოდა პავლე მოციქულმა და სპეციალურად გამოითხოვა წიგნები ნებართვა მღვდელმთავრისაგან რათა წასულიყო დამასკოში და დაეჭირა ქრისტიანები დაეტყვევებინა ისინი და ძალით წამოეყონა დატყვევებულები იერუსალიმში ესე იგი სასტიკი დევნა ჰქონდა და ეს ამას აკეთებდა არა რაღაც შური და ძულით არამედ მას მიაჩნდა რომ ისინი ეწინააღმდეგებიან რჯულს რომელიც მამათაგან ჭეშმარიტ რჯულს რომელიც მამათაგან მიეცათ მათ და აი მიდის რა დამასკოში აი ამ დროს მას ექნება მას და მის მხლებლებს ხილვა ექნებათ ნათელს გაცხრის კოლდება განათდება მათ გარშემო და სხვები მხოლოდ რაღაც ხმას გაიგონებენ და სიტყვები სრულად ესმის ესე იგი პავლე მოციქულს და მას სავლე ერქვა და საულ საულ რა ისა მდევნი მეო ეკითხება უფალი და ვინ ხარ შენ უფალო და მე ვარ იესო ძევთისა ნაზარეველი რომელსაც შენ მდევნიო და ამის შემდგომ ის ვეღარ გაახელს თვალებს დაბრმავებულია მარტო ვერ შეძლებს წასვლას და მას ეუწყება უფლისაგან რომ შესულიყო დამასკოში და მესამე დღეს ხილვით მასთან მოვა ანანია მოციქული რომელიც მონათლავს და მას დაუბრუნდება ესე იგი ეს თვალის ჩინი და ამის შემდგომ ეს მდევნელი ქრისტიანთა მდევნელი როდესაც ანანიას ეტყვის უფალი რომ მონათლიო უფალო ეს ის კაცი არ არისო დღედაღამე რო უდევნიდაო ჩვენ მაგას და როგორ მივიდეო და აი ზუსტად ის მიპოვნია მე ჭურათო ქადაგებლათო და წარმართა შორის ქადაგებლათო ეტყვის უფალი და ხდება მგზნებარემ ქადაგებელი ეს მგზნებარება უკვე ქადაგებაში გადაზდის მას და თავიდან ეშინიათ კიდევაც ქრისტიანებს მისი მიღებისა, რადგანაც ცნობილი მდევნელი იყო და შემდგომ ხედავენ, რომ ის უკვე არის
გადაგებელი, ამის შემდგომ მიემართება არაბეთში, სადაც სამი წელი განისწავლება საღვთო ჯულში და გადმოცემის მიხედვით თავად მაცხოვარი ეწყადებოდა მას, განსწავლიდა და სამი წლის შემდგომ ბრუნდება იერუსალიმში პეტრე მოციქულთან, იაკობთან, იოანესთან და მათთან ერთად იწყებს უკვე გადაგებას და თავის ქალაქში ბარნაბა მოციქულთან ერთად ერთი წელი აწესრიგებს ეკლესიის ცხოვრებას და ცნობილი არის მისი სამისიონერო, ესე იგი მოგზაურობა, რომლის დროსაც ის მან შემოირია სელევკია, კვიპროსი, მცირე აზიის ქვეყნები, ევროპაშიც, აი საბერძნეთში, მაკედონიაში, ყველგან გადაგებდა და მას ჰქონდა საოცარი ხილვა სიცოცხლეში. ის ატაცებულ იქნა მესამე ცადმდე და იხილა ღვთის დიდება ანგელოსთაგან, ღვთის დიდება გამოუთქმელი, რომელსაც ვერ გამოუთქვამო იმ ნეტარ მდგომარეობას და ვერც დავწერო, რადგანაც შეუძლებელია იმ ნეტარების გადმოცემა, რაც ხდება სათასასოფელში და ადამიანური ძალითაც მაცხოვრი როცა აღწერდა, ის ადარებდა ხინს, ქორწილს, ეს რაღაც სულის დიდი ზეიმია, დაუსრულებელი, უფალთან ყოფნა, ძალიან დიდი სიხარულია და აი ამას ვერ გადმოუცემო და იმის გამო, ნახეთ რას ამბობს, რომ მე არ აღმაღლებულიყავიო. წარმოიდგინეთ, აი პავლე მოციქული ამბობს, მე რომ არ გაამპარტავნებულიყავიო ამ გარდარეული ხილვის გამო, ჩემზე დაიშვა ანგელო სატანა, რათა დამქეჯნიდეს მეო და სამგზისვევედრე უფალ ღმერთო რომ განმარინე ესე ეშმაკიო და არაო პავლეო, კმარს მადლი შენი, რომელიც ჩემგან გაქო და ძალი ჩემი უძლურებასა შინასრულ იქნების. ესე იგი, სულ ყოფილად რომ გამოვლინდეს უფლის მადლი, ადამიანში მას ჭირდება განსაცდელი. მის დასამდაბლებლად საჭიროა განსაცდელი და ეს ჭირდებოდა პავლე მოციქულს. და აი როცა ორივეს უყურებთ, პეტრეს და პავლეს, ორივე სინანულში იყო, აი ამით გამოირჩეოდნენ კიდე. ისინი პეტრე გაცემის გამო, პავლე კიდე იმის გამო, რომ დევნიდა ეკლესიას მთელი მისი გარკვეული მოღვაწეობის პერიოდში და აი ამის შემდგომ პავლე მოციქული ასევე მესამე ქადაგების დროს იქნება შეპყრობილი და რომში, როგორც რომის მოქალაქეს ჯვარზე არ გააკრავენ, რადგანაც ეს იყო ძალიან დიდი წამება და თავს მოკვეთავენ პავლე მოციქულს და ეკლესია გვეუბნება, რომ ორივე ერთ დღეს აწამეს. ორივე ერთ დღეს აწამეს, ანუ ისინი ეწამნენ და მათი ხსენების დღე არის ერთ დღეს და არიან დაკრძალული რომში და ჩვენ პეტრე მოციქულთან გვაქვს განსაკუთრებული ასევე დამოკიდებულება, მისი უფროსი ძმა საქართველოს ეკლესიის ხელდამსხმელია, თქვენ მოგესწრებათ ანდრიამ იქადაკა საქართველოში და ასევე წმინდა ნინოს დროს ანტიოქიის ეკლესია დაარსა პეტრე მოციქულმა. ანტიოქიიდან მღვდელმთავარი იოანე, პირველი მღვდელმთავარი საქართველოს ეკლესიისა, მოწვეულ იქნა ანტიოქიის ეკლესიისაგან და ესეც მნიშვნელოვანია და ზეიმობთ, რა თქმა უნდა, ამ დღესასწაულს და ვხარობთ მთელი ეკლესია ამ დიდ დღესასწაულს და რა თქმა უნდა შევთხოვთ მოციქულებს, რომ მათ მოიღონ წყალობა ყოველ ჩვენთაგანზე, გაგვაძლიერონ რწმენაში და გამოირჩევა რა თქმა უნდა პეტრე მოციქულის ორი ეპისტოლე, რომელიც შესულია ახალ აღთქმაში და ასევე მარკოზ მახარებელი მისი მოწაფე იყო და მის მიერ, პეტრე მოციქულის მიერ მოწონებულია და არა მარტო მოწონებულია, არამედ განსაკუთრებულად ჩანს, ესე იგი მთელი სიმძაფრით გადმოსცემს მარკოზ მოციქული პეტრე მოციქულის დაცემას. აი ამ გაცების ამბავს ყველაზე მრავლად გადმოსცემს, ესე იგი, მარკოზ მახარებელი. ხოლო ლუკა იყო რა, ლუკა მახარებელი იყო რა პავლე მოციქულის მოწაფე, ის საქმე მოციქულთაში განსაკუთრებულად აღწერს, ესე იგი, პავლე მოციქულის დევნას ეკლესიის მიმართ და აი ეს ორი რამ განსაკუთრებულია. პავლე მოციქულს 14 ეპისტოლე აქვს ჩვენამდე მოსული და ასევე ლუკა მახარებლის მიერ აღწერილი საქმე მოციქულთა და სახარება და ესე გამდიდრებულნი ვართ მათი მოღვაწეობით და რა თქმა უნდა შევნატრით მათ და ვთხოვთ მიუხებას და შემწეობას ყოველ მათაგანს და როცა ვევედრებით მოციქულებს, ისინი ჩვენთან არიან, რა თქმა უნდა, ისინი გვიფარავენ, ისინი გვაძლიერებენ ჩვენ და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ აი დღეს ჩვენ მათ განავრცეს სამყაროში ქრისტიანობა და აი ის როცა ისინი ქადაგებდნენ, არც არავინ იცოდა ქრისტეს შესახებ არაფერი და რამდენად დიდი შრომა აქვთ მათ გაწეული, რამდენად დიდი ღვაწლი
აქვთ მათ გაწეული და ეკლესია მარხვით ემზადება ყოველთვის ამ დღესასწაულისათვის და რა თქმა უნდა აღნიშნავთ და ვხარობთ ლევანდელ დღეს და კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ დიდებულ დღესასწაულს რაღაც და ეს არის. ჩვენც გილოცავთ. მამდავით ერთია რომ არ იცოდნენ ქრისტეს შესახებ, მეორე არის ის თუ რა პერიოდში უწევდათ მათ მოღვაწეობა და ქადაგება. და მხოლოდ საკვარისი არ უნდა იყოს ალბათ ის რომ აღნიშნავთ ჩვენ დღევანდელ დღეს ხომ? ალბათ მათი ცხოვრება უნდა იყოს სწორედ სამაგალითო ჩვენთვის, იმიტომ რომ სწორედ მათი ცხოვრებიდან გამომდინარე ხედავთ იმას თუ როგორ შეიძლება ადამიანის ფერის ცვალება. დევნელი იყო ქრისტიანობის და შემდგომ უკვე გახდა მოციქული, ხო? თავი მოციქულთა, რა თქმა უნდა. და შეუძლია ადამიანს, ესე იგი, რომ ფერი იცვალოს და მოახდინოს გარდატეხა და სწორი ვექტორი აირჩიოს, ასე ვთქვათ, ხო? აი როგორ უნდა მოხდეს აი ეს ყველაფერი ადამიანში, როგორ უნდა მივიდეს უფალთან, რა გზა უნდა განვლოს მან. რომ აი სინანული, რომელიც პეტრეს გააჩნდა ადამიანმა მოიპოვა ოს და ძლიოს აი ცოდვებს რომელიც მას ასე ამძიმებს და შემდგომ თავისთავად როდესაც ამ ყველაფერს აღიარებ მე უკვე სინანულიც მოდის თავისთავად. დიახ და აი თქვენ კარგად აღნიშნეთ რომ ეს სინანული არის დაუსრულებელი. ეს არის ქრისტიანისათვის როგორც სუნთქვა ისეთი უნდა იყოს. როგორც ამბობს დავით მეფსალმუნე, ცოდვა ჩემი წინაში ჩემს არს მარადის. აი ეს მუდამ უნდა მახსოვდეს, გვახსოვდეს ყოველ ჩვენთაგანს და მუდამ უნდა განკითხვა, კარგია, ოღონდ საკუთარი თავის განკითხვა უნდა მქონდეს. ჰეუფალო და მეუფეო, მომანიჭე მე განცდაითვის და ცოდვათა და არა განკითხვაც მისა ჩემისა, რადგანაც თუ კი მე ვგლოვობ საკუთარ ცოდვებს, გამვლილ გზას, მაშინ როგორ გაშეუძლებ სხვის გლოვას, რადგანაც მე მაქვს ტკივილი ჩემი ცოდვებისა გამო და სხვის ცოდვებს, რა თქმა უნდა, ვეღარც ვხედავ და ვეღარც ვავჩინებ, არამედ სხვა წმინდა მგონია და მე მხოლოდ ცოდვილი და როგორც ყოველი ზიარების წინ პავლე მოციქულის სიტყვებს ვიმეორებთ ცოდვილთა შორის პირველი მე ვარო. აი ეს არის და აი ესე მიაშთათ მოციქულებს რომელნიც დამაშრალდიყვნენ პავლე მოციქული გამოირჩეოდა ისეთი მზნებარებით სარწმუნოებისა რომ როდესაც ის ქადაგებდა ხოლმე ყოფილა შემთხვევები რომ ისე უცემიათ რომ მკვდარი ეგონათ და ქალა გარეთ წაუღიათ და დაუდვიათ რომ აი მოკვდაო და გარო მოსულა მოსულიერებულა ისევ იმ ქალაქში ბრუნდებოდა და ისევ ქადაგებდა ქრისტეს სარწმუნოებას აი ესეთი მზნებარე იყო და რა თქმა უნდა სინანული ქონდა და როგორ აღწერს აი ამ სინანულს რომ რამდენად აუცილებელია მოფრთხილება ადამიანისა სიყვარული ადამიანისა და რა თქმა უნდა სინანული რომელიც არის გზა მართმადიდებელი ქრისტიანისა რადგანაც სულის ხონება მართმადიდებელი ქრისტიანისა შესაძლებელია მხოლოდ სინანულით არა საქმეებით არამედ სინანულით რა გავაკეთე კი არა რა დავაკელი რა არ გავაკეთე აი ეს ქონდათ ჩვენ თუ გადავხედავთ წმინდანებს მათ სულ ეს ქონდათ და თავით აღმაშენებელიც იმას ამბობს რომ რაც კი სიკეთე აკეთა იმ სიკეთეს გლოვობს მე საქართველო გავაერთიანიო ქრისტეს ეკლესიის საძოვსი ჩემებდიო და ნახეთ რას ამბობს რომ მე გაუმაძღარი ვიყავიო აი იმაშიც კი იმხელს თავს რაც დაგვიტოვა ჩვენ მიშვილებს და რომელსაც დღეს გვაჭრიან, გვაჭრიან, გვაჭრიან და დღემდე ვინარჩუნებთ აი ამ ქვეყანას, სადაც დავით აღმაშენებელმა და ჩვენმა წინაპრებმა დაგვიტოს ამას გლოვობდა და აი ეს განცდა სინანულისა, რომელიც ჰქონდა პეტრე მოციქულს, ჩვენც უნდა გაგვაჩნდეს. ჩვენი თუ კი პეტრე გლოვობდა, ჩვენ შეიძლება, რა თქმა უნდა, ქრისტე არ გაგვიცია პირდაპირ, მაგრამ ყოველი ჩადენილი ცოდვა, ყოველი გაცდენილი კვირა დღე ეს ხო ცოდვა არის, რომელიც ცოდვად გვაწევს ჩვენ და ჩვენ რას ვაკეთებთ ამ დროს? უარყოფთ უფალს და ვამბობთ, რომ საქმეები უფრო მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ვინ ამ ჩვენი ზეციერი მამისადმი მისვლა მამასთან და მისი მცნებების აღსრულება. ჩვენ ვამბობთ ხშირად გვესმის, რომ მე მიყვარს мама, მე მიყვარს დედა და ძალიან დიდ პატივს მას და მიყვარს ღმერთი პირო ყოვლისა და მე ღმერთს გულით ვატარებ. და აი ეს გავს იმ ადამიანებს, რომელიც ამბობენ, რომ მე მიყვარს мама, მიყვარს დედა, გულით ვატარებ, მაგრამ არ ნახულობს მის მშობელს. არ მიდის ეს ვთქვა კვირაში ერთხელ მაინც და არ მოიკითხავს, მადლობას არ ეტყვის, არ მოეფერება, ხელზე არ ემბორება. აი ამას გავარჩიე, როდესაც ქრისტეს დაარსებულ
აძარში არ მოვდივართ და იმ წყალობას, იმ მადლს, როდესაც უფალი გვეუბნება, რომ მიიღეთ და ჭამეთ და აი ამ წყალობაზე ვამბობთ უარს და მადლობა ღმერთს, რომ ეს ყოველივე კეთილად გვაქვს, მრავლად არის ეკლესია ღვთისწყალობით და აი ამ მადლის მაზიარებელი არის ქართველი ერი და ღმერთმა მრავალს დაგასწრო. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს გილოცავთ. კიდევ ერთხელ თავთამოძღვრულთა პეტრესა და პავლეს ხსენების დღეს. დიდი მადლობა მოგზანებისთვის, საინტერესოებისთვის და გამშვიდობით მომადავთ. შევახსენებ მაყურებელს, ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო ზღვისუბანში მდებარე ბიჭვინთის სკოლა წმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი დავით კონჯარია.